პატრიარქის ინიციატივას, რომელიც ციხეში მოძღვრის შეყვანას ეხება სასჯელ აღსრულების და პრობაციის სამინისტრო განიხილავს. განცხადება გიორგი ტუღუშმა გააკეთა. მისი თქმით, ქვეყნის ხელისუფლებისთვის ყველა ის განცხადება, რომელსაც პატრიარქი აკეთებს, მნიშვნელოვანია. საქართველოს საპატრიარქომ უწმიდესისა და უნიტარისის ილია მეორის განცხადება ციხეში კაპელანების დანიშნასთან დაკავშირებით ხუშინ გააქცევა. ძალიან კონკრეტული მონახაზი ჯერ არ ჩანს, მაგრამ ბევრს მიაჩნია, რომ თუკი ამ საბჭოს არ ექნება უფლება, რომ მოისმინოს ყველა შესაძლო ჩანაწერი, რომელიც დღესაც ციხეებში არის, მოისმინოს ჩანაწერები დერეფნიდან, ეზოდან თუ საკნებიდან, მაშინ რა თქმა უნდა სერიოზული საქმიანობა ცოტა გაჭირდება. დიდი ხანია საქართველოში მსჯელობა ამ საკითხზე და მე, როგორც მინისტრმა, მივიღე გადაწყვეტილება გარკვეულწილად დღევანდელი შეხვედრით საფუძველი ჩამეყარა უკვე კონკრეტული პროცესისთვის. შევთავაზეთ შეხვედრაში მონაწილეებს რამდენიმე დღეში, თქვა სადღაც ორი კვირის ვადაში, წარმოადგინონ კონცეფცია, თუ როგორ ხედავენ ისინი ამ კომისიის საბჭოს ფუნქციონირებას. და შესაბამისად ძალიან მალე მე იმეც ვიტყვევ, როცა შევაჯერებ ყველა ელემენტს, უკვე მოხდება საბჭოს დაკომპლექტება და მას ექნება საშუალება დამოუკიდებლად განახორციელოს მონიტორინგი საჯდელსრულების ყველა დაწესებულებაში.